Ruseti Ucrainas isev tavses khmis Ukrainis genshtabis informatsiit kveqnis sahaero dzalebma gasuli ghamis ganmavobashi Rusetis pozitsiebze ierishi 8-ჯერ miitares. Okupantebis samizne dasakhlebuli punktebi iqo mskhvertlia mshvidobian mokhalakheebshi. Omis shemstavleli institutis monatsemebit Ukrainis sheiaragebulma dzalebma savaraudot Khersonis olkis martskhena sanapiroze shesla moakherkhes. Analitikosebi varaudoben imasats rom Ukrainam Khersonis olkis aghmosavlet sanapiroze upiratesobis mopoveba Rusuli ჯარების საარტილერიო ცეცხლის დაბალი ინტენსივობის გამო შეძლო. Პარალელურად უკრაინის პრეზიდენტი სანქციების დაწესებას აგრძელებს. Ამჯერად ვოლოდიმირ ზელენსკიმ სანქციები რუსული პოლიტიკური პარტიებისა და ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინააღმდეგ შემოიღო. Sami ახალი გადაწყვეტილება სანქციებთან დაკავშირებით. Მათ წინააღმდეგ ვინც რუსეთის ომში ინვესტიციას დებს. Ეს არის სანქციების კიდევ ერთი პაკეტი რუსული თავდაცვის ინდუსტრიის წარმოების წინააღმდეგ. Სანქციების სიას ამჯერად 322 კომპანია დაემატა. Იარაღის, კომპონენტების მწარმოებელი და ასე შემდეგ. Დანარჩენი ორი სია მოიცავს ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, რომლებიც სანქციების გვერდის ავლით ომის დამნაშავეებს საკუთრების შენარჩუნებაში ეხმარებიან. Ჩვენი სანქციების პაკეტები დეტალურად მუშავდება კერძოდ პარტნიორებთან სინქრონიზაციით. Ეს არის ყველა ჩვენგანის ერთ-ერთი მთავარი საერთო ამოცანა. Აბსოლუტურად ყველასი, ვინც ომის უფრო სწრაფად დასრულებას, ჩვენთვის უფრო სწრაფ გამარჯვებას ესწრაფვის. Ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ რუსეთს სანქციების გვერდის ავლის ყოველგვარი შესაძლებლობა გააუქმდეს. Ყოველი რუსული სქემა, რომელიც სანქციების გვერდის ავლას შესაძლებელს ხდის, ამოს ახანგრძლივებს, აგრესორს შესაძლებლობას მატებს. Შესაბამისად, რაც უფრო მკაცრი იქნება რუსეთის წინააღმდეგ სანქციების რეჟიმი, რაც მეტი შეზღუდვა იქნება ტერორისტული სახელმწიფოსა და ყველა მასთან დაკავშირებული პირის მიმართ, მით უფრო სწრაფად დასრულდება აგრესია. Და მადლობას უხდი ყველას, ვისაც ეს ესმის. Დიდება ყველა ჩვენს ჯარისკაცს. Ucrainas.